დღეს არის 5 ნოემბერი, როდესაც უნდა შემოვიდეს კანონით გადამუშავებული ვარიანტი თავობის ბიუჯეტის. ჩვენ ველოდებით აი ხო ბიუჯეტის შემოსვლას, სადაც უკვე ბიუჯეტის პრიორიტეტები უნდა იყოს გათვალისწინებული მაქსიმალურად, რამდენად შესაძლებელია იქნებოდა მთავრობას უკვე იმ პროგრამის და დაპირებების შესაბამისად, რაც იყო გაცემული საარჩევნო კამპანიის დროს. ცხადია, ეს დაპირებები იყო 4-წლიან მანძილზე და არა მხოლოდ 2013 წელზე, მაგრამ ძალიან ბევრი მიმართულებით ჩვენ ველოდებით, რომ 2013 წლის ბიუჯეტში უკვე აისახება პირველი ნაბიჯები აი ამ დაპირებების. განსხვავება უნდა იყოს, განსხვავება პირველ ყოვლისა იქნება ეს ბიუჯეტი იმით იქნება გამორჩეული წინა ბიუჯეტების, არა მხოლოდ ისგან განსხვავებით, რაც შემოტანილი ჰქონდა ნაციონალურ მუზეუმებს, რომ იქნება ბევრად ნაკლებად და მაქსიმალურად შესაძლებლობის მიხედვით გამოჭვირვალე ხარჯები მინიმიზირებული, პრიორიტეტები იქნება განსაკუთრებით სოციალური მიმართულება და ეს არის ჯანმრთელობის დაზღვევის, საყოველთაო დაზღვევის სხვა განხორციელება და სხვა ის მიმართულებები, რაც იყო ასე და დაპირებად გაცემულ პენსიების ზრდა და შესაბამისად აი ეს არამიზნობრივი და სხვა ხარჯები, რომელიც დღესაც კი ბევრი გაურკვეველია, თუ რაში ხარჯებოდა ბიუჯეტი, ალბათ ეს დრო მოიტანს და გამოჩნდება, აი ესეთი ხარჯები იქნება პრაქტიკულად ამოღებული ბიუჯეტიდან.